სამარჯობა, ტელეკომპანია გური ისეთერშია. გადაცემა თქვენი პარლამენტი. სტუდიაში მუშაობს ანა კანაპльоვა. პარლამენტში ახალი საპენსიო ინიციატივის განხილვა მიმდინარეობს. შეეხება ორი სახის პაკეტი - საპენსიო და სოციალური, რომლებშიც როგორც ფულადი, ასევე სხვა სახის დახმარებები იქნება თავმოყრილი. კონკრეტულად რა სახის დახმარებებზეა საუბარი და ვინ იქნება თითოეული კატეგორიის ბენეფიციარი, ამაზე ჩვენ სტუმრებთან ვისაუბრებთ. ოზურგეთის მაジョრიტარ დეპუტატთან, ეროვნული მოძრაობის ბატონ გოჩაშანიძესთან მოგესალმებით მოგესალმებით. და მეორე სტუმარი არის ფრაქცია ძლიერი საქართველოს თამჯდომარე ბატონი გია თორთლაძე, ბატონო გია, მოგესალმებით. მოგესალმებით. შეგახსენებთ, რომ ჩვენი განაცხამის ფორმატის მიხედვით, თავდაპირველად ჩვენ სტუმრებს ექნებათ 25-25 წამი იმისთვის, რომ თავიანთი პოზიციები გამოხატონ დღევანდელი განაცხამის თემასთან დაკავშირებით. შემდეგ დეპუტატებს დავუთოვ სამ-სამ კითხვას, რომლებიც მათ თავად შეადგენს ერთმანეთისთვის. ბატონებ ყოველი პასუხისთვის ექნებათ ასევე 25-25 წამი. ბატონო გოჩა, სანამ კითხვებზა გადავალთ, თქვენი პოზიციით დაიწყოთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით საქართველოს მთავრობის ჩვენი ხელისუფლების უმრავლესობის ძირითადი მიზანი არის რომ ყოველ პენსიონერს, ყოველ ხანდაზმულ ადამიანს შეstavazot შესაბამისი მომსახურება და სწორედ ამიტომაც იქნა წარმოდგენილი ახალი ინიციატივა საპენსიო პაკეტის და სოციალური პაკეტის სახით, საპენსიო პაკეტი რომელიც შეიცავს როგორც საპენსიო მომატებას, ასევე დაზღვევის პაკეტს. დიდი მადლობა, ბატონო გია, თქვენი პოზიცია. ну а член позиция ძალიან მარტივია ნებისმიერი გაუმჯობესება საпенსიო მდგომარეობისა ჩვენი მოსახლეობისთვის ნებისმიერი პაკეტების მიცემა სასიკო ჯანდავის პაკეტის გულისხმობს ამ შემთხვევაში სადაზღვეო პაკეტს ამის ამის გაუმჯობესება რა თქმა უნდა მისასმნობელია მაგრამ ჩვენი მოთხოვნა ικნობოდა და ჩვენი ასე ვთქვათ თხოვნაც ικნობოდა რომ ცოტა დაჩქარდეს და რაც შეიძლება სწრაფად მიუახლოვდეს ჩვენს საარსებო მინიმუმს დიდი მადლობა. კითხვებს გადავიდეთ ბატონო გოჩა, თქვენი ოპონენტი პირველი კითხვა. სახელმწიფოს მიერ გაცემული პენსია და კომპენსაცია უნდა იყოს თუ არა საარსებო მინიმუმზე მიბმული? თავისთავად რა თქმა უნდა უნდა იყოს მაგრამ აქვე მინდა შესაბამისი განმარტება გავაკეთო პენსიის მოცულობა და რაოდენობა ძალიან დამოკიდებული არის ჩვენი ქვეყნის ეკონომიურ მდგომარეობას და შესაბამის საბიუჯეტო შემოსავლებზე. აქვედანაც არის გამომდინარე დღეს, როდესაც საქართველოს მილიარდ 300 მილიონზე მეტი ხარჯება საპენსიო თუ სოციალური დახმარებებისათვის. ეს მოცულობაც განისაზღვრება პაკეტიდან. მადლობა ბატონ გია პირველი კითხვა. როგორი აფასებთ იმ განემოებას, რომ საქართველოში პენსია ყოველწლიურად იზრდება, მაშინ როცა ევროპის ბევრ ქვეყანაში საპენსიო და სოციალური პროგრამების შემცირება მიმდინარეობს? ხолоდადებითად ვაფასებ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ა ჩვენ უნდა დავეწიოთ საარსებო მინიმუმს, გადავხედოთ საარსებო მინიმუმს, იმიტომ რომ ის არ შეესაბამება დღეს რეალობას, ამიტომ საარსებო მინიმუმიც უნდა გადაიხედოს და თავიდან ასე ვთქვათ ჩამოყალიბდეს კონკრეტული ციფრი და რა თქმა უნდა ძალიან სტრაფათ უნდა მიუახლოდდეს საარსებო მინიმუმს. ბატონ გოჩა, როდის მოხდება ყველა დახმარების საარსებო მინიმუმზე მიბმა? sarse bo minimumze mi bma როგორც ასეთი ვერ განვიხსნოთ შეიძლება განვიხსნოთ პენსიონერისათვის შესაძაბამისის საпенსიოზურულ ყופה თანხით და თქვათ სამედიცინო დაზღვევითაც რომელიც ბევრად უფრო 15 ლარიანი დაზღვა ბევრად უფრო მეტია ვიდრე ნებისმიერი თანხით გამოხატული პაკეტი თუნდაც იმ 15 ლარიან დაზღვაში 200 ლარიანი მედიკამენტების დახმარება ბატონგია სწორია თუ არა სახელმწიფოს პოლიტიკა რომ საქართველოს ყველა ხანდაზმულ მოქალაქეს პენსიასთან ერთად სადაზღვეო პაკეტი ექნება სააზმ ნიშნულოვანი რამ არის შეიძლება ეს ფულადად ვერ გამოიხატება პიდაპირ ფულად არ ჩანს და ხელში არ ეძლევა მაგრამ ის რომ небеისმერ ადამიანს რომელსაც მაგასაქში მითუმეტეს ასე თქვა პიდაპირი პრობლემები უჩნდება ჯანთულობის თვალსაზრისით რა თქმა უნდა ნიშნულოვანია მეტ-ბევრცილად ბევრად უფრო ნიშნულოვანია ხომ მე თუნდაც იმ 50 ლარიან დამატებაზე იმიტომ რომ აქ არის გათვალისწინებული სერიოზული ასე თქვა მკურნალობა და ოპერაციების კი Потом goccha bolo qitva. Mi gachnia tu ara roms saarsebo minimumi gadasa khediata da is ar sheesabameba 160 lars. Chven amshemot saubrobt sa pensio paketze da im sa pensio initsiatiivebze romelits shemosulia parlamenti da romelits realura chven pensionerebi septemberis tvidan miigeben gazrdeli 140 lariani pensiis sakhit an sadazgveo paketis sakhit. Agaidan gamomdinare saarsebo minimumis ze saubari sa pensio paketdan mimartebashi тактули. Мадлоба, батон Гия. Рамдени იხარჯება საпенსიო უზრუნველყოფასა და სოციალურ დახმარებებ ზე ქვეყნის ბიუჯეტიდან. ა ხედრიცილზია ლაპარაკი თუ კონკრეტულ პროცენტზეა ლაპარაკი თუ ასე ვთქვათ, საერთო თანხაზე, აი ეს არის დასაზუსტებელი. თუ ხედრიცილზია ლაპარაკი, ხედრითი წილი но совгадат бюджетისა а-а საკმაოდ дабалия. მე ვფიქრობ, იმ ისეთი ქვეყნისთვის, როგორ ქვეყანაც ჩვენ ვართ, და პირიობებში ჩვენ სოციალუგადობა არის, სოციალუპირების გულისხმობ, მაინც ხედრეთი წილი უფრო მეტი უნდა იყოს. დიდი მადლობა და ბოლოს შეჯამებისთვის. გეძლებათ კიდევ 25 25 წამი, ბატონ გოჩა თქვენით დავიწყოთ. მოდით ვისაუბროთ კონკრეტულად IAM კანონ პროექტზე და IAM საკაუნდაბლო ინიციატივაზე. ყოველ პენსიონერს მიუხედავად ასაკობრივი откат миссия скобрим договореობისა მიეცემა შესაბამისი სოციალური პაკეტი დაზღვევისა პენსიონერებს 67 წელს ზემოთ მიეცემათ ასევე გაეზრდებათ შესაბამისი საპენსიო მოცულობა ეს არის დინამიური პროცესი პენსიების ზრდისად ნემნური პროცესი დახმარებისა მადლობა ბატონ გია თქვენი შეჯამება კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ ჩემ დამოყიდებელობას ნებისმიერი мәტება არის აუცილებელი dann habe ich mir die materpare missassamlebeli matchori sameditsino paketi so what das zasuzhgolov paketi startots magam kidetkhvemoreb chven socialuri dgomareoba aris imdena mzime dom chven am pirobebshi am zlebshi maysnda metat gavzardot es qolapferi da inflatsias gavitvalisinot da ratkomaunda gavidet imas arsebo minimumam de დიდი მადლობა, მინდა გადავუხადო ჩვენს ტომრებს გადაცემაში მონაწილეობისათვის. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს მე ამით გემშდობებით მომავალ შეხვედრამდე.